წინანდალში საქართველოს აზერბაიჯანი თურქეთის ბიზნეს ფორუმი მიმდინარეობს. Სამხრივი ფორუმი 2012 წლიდან წელს უკვე მე-7-ით ტარდება და წლების განმავლობაში ჩამოყალიბდა როგორც ეფექტიანი ეკონომიკური თანამშრომლობის პლატფორმა სამი ქვეყნის ბიზნეს სექტორებს შორის. პლატფორმის საშუალებით ბიზნეს სექტორს საშუალება აქვს ამომწურავი ინფორმაცია მიიღოს ფორუმში მონაწილე ქვეყნების ეკონომიკური განვითარების დინამიკის, სხვადასხვა სექტორული ბაზრის, ბიზნეს და საინვესტიციო გარემოს, მიმდინარე რეფორმების და რეგიონული მასშტაბის პროექტების და არსებული ეკონომიკური ტენდენციების შესახებ. ფორუმის მიმდინარეობისას განიხილება სამი ქვეყნის კერძო სექტორების თანამშრომლობა, მათ შორის მსხვილ პროექტებში. გაიმართება პანელური დისკუსია ბიზნეს წარმომადგენლების მონაწილეობით, ასევე B2B შეხვედრები. ფორუმში მონაწილეობას იღებენ თურქეთის და აზერბაიჯანის მაღალი დონის დელეგაციები. თურქეთის დელეგაციას ხელმძღვანელობს თურქეთის რესპუბლიკის ვაჭრობის მინისტრი ომერ ბოლატი, ხოლო აზერბაიჯანის დელეგაციას რესპუბლიკის ეკონომიკის მინისტრი მიქაილ ჯაბაროვი. ფორუმში სამივე ქვეყნის 400-მდე დელეგატი, მათ შორის 300-მდე მსხვილი კომპანიის წარმომადგენელი მონაწილეობს. Აღმოჩნდა პლატფორმა კიდევ ერთხელ იქნება უდიდესი შესაძლებლობა არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ თურქეთისა და აზერბაიჯანისთვის, რომ გაღრმავდებს ქვეყნებს შორის ეკონომიკური, სავაჭრო ურთიერთობები. ქონდა შესაძლებლობა ჩემს კოლეგებთან მესაუბრა უფრო მეტად სიხმისეულად იმ ახალი შესაძლებლობების შესახებ, რომლებიც არაერთ სექტორში გვაქვს, მათ შორის ენერგეტიკის სექტორში, ვაჭრობის მიმართულება, ინვესტიციების მოზიდვა, ტურიზმი, ავიაცია, ზოგადად ტრანსპორტის სექტორი და ვფიქრობთ, რომ უამრავი შესაძლებლობაა, ახალი შესაძლებლობა, რომელიც გამოყენება შეგვიძლია იმისთვის, რომ უფრო მეტად გავზარდოთ ეკონომიკური ურთიერთობები, გავაღრმავოთ ეკონომიკური კავშირები, სავაჭრო კავშირები ჩვენს პარტნიორ მეზობელ ქვეყნებთან.